ნუში კახეთში აყვავილდა. საგარაჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ უდაბნოში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ნუშის პლანტაცია უზარმაზარ ტერიტორიაზეა გადაჭიმული. ამ ულამაზესმა ხეივანმა ცოტახნით მასპინძლის ფუნქცია შეითავსა. Pandemia, შესაძლებლობა თუ გამოწვევა აგროსექტორისთვის. Ამ თემაზე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ორგანიზებით პანელური დისკუსია გაიმართა. საზოგადოებას 6 ონლაინ პლატფორმა წარუდგინეს, მათ შორის აგროგაიდბორდი, რომელმაც საქართველოს, სომხეთისა და აზერბაიჯანის აგროტურისტული ობიექტები ერთ სივრცეში გააერთიანა. Ტურის საშუალება ექნება დაჯავშნოს აგროტურისტულ ობიექტებში, როგორც განთავსების, ასევე მასტერკლასებში მონაწილეობის სერვისი. Organizatorთა თქმით, ტურიზმის ვარდნის ფონზე საქართველოსთვის აგროტურიზმი ახალი ფანჯარა იქნება. Ჩვენ ვეცადეთ ყველაფრის გაციფრონებას და ეს გვაძლევს საშუალებას, რომ არავინ დავტოვოთ ყურადღების მიღმა, მივცეთ ფერმერებს ინფორმაციის წვდომა, ასევე შეძლონ მათ თავიანთი პროდუქტის რეალიზება და აგროტურისტულ ობიექტებს, რომ უფრო მეტი სტუმარი ჩამოუვიდეთ. Ჩვენ ვიცით, რომ ყველაზე უფრო დაზარალდა აგროსექტორი. Აგროტურიზმის, როგორც ტურიზმისა და სოფლის მეურნეობის პროექტების ერთობლიობას, ეკონომიკური წინსვლის ახალ მიმართულებად მიიჩნევენ მთავრობის ეკონომიკური გუნდის მინისტრები. Ოფიციალური პირები მსგავსი პროექტების ხელშეწყობის პირობას დებენ. საქართველო დიდარია თავისი ბუნებრივი პოტენციალით. ეკოტურიზმი, აგროტურიზმი არის ის მიმართულებები, რომელიც აუცილებლად განვითარდება პოსტპანდემიურ პერიოდში. აგროტურიზმი იქნება ერთ-ერთი მიმართულება, ერთ-ერთი ასპექტი, რომელიც სწორედ აი ამ ახალ სტრატეგიაში თავის ღირსეულ ადგილს დაიკავებს. ამ შესაძლებლობების კარგად გამოსაყენებლად, რა თქმა უნდა, საჭიროა მივეხმაროთ ჩვენ ფერმერებს, იმ ადამიანებს, ვინც თავიანთ პროდუქციას აწარმოებს და ადგილს რესურს რეალიზება და ვფიქრობ, რომ ფერმერთა ასოციაციის ეს ინიციატივა ძალიან საინტერესოა. Პანელურ დისკუსიას დაესწრნენ საქართველოს პარტნიორი ქვეყნების ელჩები. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შორის იყვნენ იმ სახელმწიფოების ელჩები, რომელთაც საქართველოში არაერთი პროექტი, მათ შორის სოფლის მეურნეობისა და ტურიზმის განვითარების მიმართულებით, აქვთ დაფინანსებული. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი კელი დეგნანი საქართველოში აგროტურიზმის კარგ პოტენციალს ხედავს. And I think this is a wonderful example. ეს ახალი პლატფორმა და ეს გარემოც იმის ნათელი მაგალითია, თუ რამდენად დიდი პოტენციალი აქვს საქართველოს აგროსექტორისა და აგროტურიზმის განვითარების მიმართულებით. პლატფორმა მთელი მსოფლიოდან ტურისტებს საშუალებას აძლევს ჩამოვიდნენ და გაიცნონ ქართული სოფელი. ეს თანამედროვე ციფრული პლატფორმა ნამდვილად ხელს შეუწყობს საქართველოში ტურიზმის წინსვლას. საქართველოს ფერმერთა ასოციაცია ქართველი ფერმერების მხარდაჭერისა და მათი ცნობიერების ამაღლებისთვის სხვადასხვა ონლაინ პლატფორმებს ქმნის. სოფლის მეურნეობის, პროფესიული სწავლების, ტურიზმისა და დასაქმების სფეროს გაციფრომნება პოსტკოვიდურ ეპოქაში სექტორს ახალი გამოწვევების დაძლებისა და კრეატიული სტარტაპების შექმნის საშუალებას მისცემს. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.